ილია მეორისთვის პატივის მისაგებად სამების საკათედრო ტაძარში სამხედრო მოსამსახურეები მივიდნენ დილიდან. მათთან ერთად იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრიც, ასევე თავდაცვის ძალების მეთაური, გენერალური შტაბის, ეროვნული თავდაცვის აკადემიის, კადეტთა სამხედრო ლიცეუმის წარმომადგენლები. ისინი არ არიან, მაგდა შეხედე. შტატივი ვისია? დღეს საქართველოს თავდაცვის ძალებმა პატივი მიაგეს ჩვენს უწმინდეს საქართველოს პატრიარქს ილია მეორეს. მას განსაკუთრებით უყვარდა ჩვენი სამშობლოს დამცველები, ჩვენი ჯარისკაცები, ჩვენი ოფიცრები, ასე რომ უდიდესი დანაკლისია როგორც საქართველოსთვის, ისევე ჩვენ თავდაცვის ძალებისთვის, უსამძიბრევ ყველას მთელ მართლმადიდებელ სამყაროს. დღეს თავდაცვის ძალები სრულიად ყველა ჯარისკაცი პატივს მიაგებს მის უწმინდესობას, მოგეხსენებათ ჩვენს უწმინდესობას განსაკუთრებული პატივისცემა და სიყვარული ქონა ყოველი ჯარისკაცის და ქართველი მხედრობის წინაშე, რისთვისაც ჩვენ მის მიმართ გამოვხატავთ დიდ მადლიერებას და თავდაცვის მინისტრის, თავდაცვის ძალების მეთაურის და ხელმძღვანელობის და ყოველი ჯარისკაცის სახელით უსამძიბრებ სრულიად საქართველოს მის გარდაცვალებას. ღმერთი იყოს ჩვენი ქვეყნის მფარველი, ღმერთმა დალოცოს საქართველო, ჩვენს უწმინდესს კი უფალმა დაუმკვიდროს ცათა სასუფეველი.